ბევრ ადამიანმა გული მატკინა, ვთქვათ, როდესაც მე მათ ვიცავდი, ესე გამოდიოდა, რომ რაღაცა და ბოლოს მივხვდი, რომ იცი ეს სხვა ხალხს რაღაც აღიზიანებს. ყველამ სხვანაირად აღიქვა და ზოგი ესე და ამიტომ ირინამ გაიმარჯვა და გავჩუმდი. მაგრამ როდემდე არ ვიცი. აი ვერ წარმომიდგენია შენმა სიმართლემ ვინ უნდა გააღიზიანოს. თან ისე გემრიელად იცი ამ ყველაფრის გადმოცემა და თქმა, რომ მე ვერ წარმომიდგენია. იქიდან გამომდინარე, რომ აი ზოგს აი ეხლაც არის რაღაცა თემები, როდესაც ელოდებიან, როდესაც მე რაღაცა შეცდომას დაუშვებ, რაღაცა გამოვხტები, რაღაცას ვიტყვი და მერე ამას მოაბავენ და დადგავენ 9 სერიან ფილმს, დოკუმენტურს და ამის საშუალებას რო აღარ ვაძლევ ადამიანების რაღაცა გარკვეულ ჯგუფს, არიან გაღიზიანებულები და ეს მადლობა უთხრან ირინას, იმიტომ რომ ვჩუმდები და გავჩუმდი და ყველა მეუბნებიან რომ დაელოდე დროს. იგნორი ყოფილა მაპატიეთ ამ სიტყვისთვის ყველაზე კარგი საუკეთესო რომ საუკეთესო დასჯა ადამიანის იგნორი, იგნორი ვერ ხედავ, არ გაინტერესებს, თუ გაინტერესებს სად ვზივარ, სად მუშაობ და სად ვცხოვრობ, იცი, მოდი და დამელაპარაკე.